ჯერ თო რა ვნახე სასიზმრო და საარაკო მხარეა, თუ თვით ედემი არ არის ედემის შესადარია. სასმიბჯენია მთა და კლდე რაღაც თვალუწვდენელია, ძირს ყვავილების ნაქარგი სურნელი მთა და ველია. აი ესე პათეტიურად დავიწყებდი ჩვენს გადაცემას, მაგრამ პათეტიკა აქ არაფერ შუაშია. აკაკის სიტყვებია ეს და ვხვდები აკაკის შთაგონების წყაროს, ეს არის იდეალური ხედები. ბევრი თქვენგანია ნამყოფი რაჭაშიც, ბევრი თქვენგანია ნამყოფი ალბათ ლეჩხუმშიც, მაგრამ ეს მონაკვეთი ბევრს არ ექნება გავლილი. გზა ლეჩხუმიდან რაჭისკენ. და ალბათ თქვენც სიამოვნებით მიადევნებთ თვალს ჩვენს მოგზაურობას. ხიდი მდინარე ლაჯანურზე, აქედან 300 მეტრში მდინარე უერთდება ლაჯანურ ჰესს. გამოვიარეთ გზად სოფელი ორბელი, ულამაზესი და შევდივართ ლაჯანაში. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით ბერლინში, მიმდინარეობს კინოფესტივალი, ჩვენ რეჟისორს გადასცემენ დათვს. იგი დღეს აქ არ იმყოფება და მის მაგივრად მადლობას მოიხდის შემოქმედებითი ჯგუფი. გთხოვთ ამობრძანდეთ სცენაზე. მხატვრული თვითშემოქმედება იაფასიანი ხუმრობების სერიიდან. ქართული კულტურის თავისებურებები, წყარო. ჯერ ერთი შეხედეთ, სოფლის ცენტრი, არ დავასახელებ სოფელს, კაკლის ჩერო, აქვე წყარო, დასაჯდომი ადგილი მშვენიერი სიგრილეში, მაგრამ შეხედეთ რა სიბინძურეა, ნაგავი, სადაც ცხედან იქვე ყრიან ყველაფერს, ან ურნა დადგან, ან რაღაც, ეხლა ვწუწუნებ, ბერი კაცი თუ ინტრიგანივით, მაგრამ მართლა ულამაზო შესახედია, მიხედეთ თქვენივე სოფელს, სადაც თქვენ თვითონ სხედხართ და დროს ატარებთ. გახვრეტილი მილიც უცნაური წყაროა, რაღაც მაინც დაუდევრობის ამბავია, საზამთროს გამდინარე წყალში გაციებისა არ იყო. ლაილაშის თემის ერთ-ერთი სოფელი ღუ და ებრაელთა სასაფლაო. როგორც ვიცით, ებრაელებს ერთ-ერთი წამყვანი როლი ქონდათ ლაილაშის საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ისინი ძირითადად ხელოსნობაში და ვაჭრობაში იყვნენ ჩართულნი. და როგორც ვიცით, მათ ქართველმა ებრაელებმა შემოგვინახეს ერთ-ერთი უძველესი ხელნაწერი ტყავზე დაწერილი თორა, რომელიც საზოგადოებაში ცნობილია როგორც ლაილაშის ბიბლია. იგი 1957 წელს იპოვეს სვანეთში. ლაილაშის ცენტრი, ეგრეთ წოდებული ბაზარი. სახელი განაპირობა, როგორც ჩანს, იმან, რომ აქ იყო სავაჭრო გზების გადაკვეთა. როგორც ვიცით, მულტიკულტურული საზოგადოება იყო ლაილაში თავმოყრილი. სომხები, ებრაელები, ბერძნები და ბუნებრივია ქართველები. 1904 წელს ამ ადგილას გაჩნდა ხანძარი. ებრაელების სახლები იყო მიჯრით ერთმანეთზე მიმდგარი და სამწუხაროდ დაიწვა და განადგურდა და დღემდე არის ამ ადგილას სინაგოგა. 1912 წელს აკაკის მოგზაურობის დროს სავაჭრო გილდიამ, ეგრეთ წოდებულმა, აჩუქა მას ვერცხლის ტროსტი. მე-19 საუკუნის 60-იანი წლების აღწერით სოფელში 125 კომლი, ანუ 900-მდე მოსახლე ცხოვრობდა, მაგრამ მას შემდეგ, რაც მურიდან ადმინისტრაციული ცენტრი იქნა გადმოტანილი ლაილაშში, მოსახლეობა მკვეთრად იმატა და დაახლოებით 3000-ს მიაღწია. მაგრამ შემდეგ ისევ წავიდა დავა სამაზრო ქალაქად ცაგერის გამოცხადების შესახებ. იმდროინდელი მოსახლეობა სამად იყო გაყოფილი. ერთნი მოითხოვდნენ ლაილაშში დატოვებას ცენტრის, მეორენი ცაგერში გადმოტანას, ხოლო იყო მესამე ყველაზე მცირერიცხოვანი ჯგუფი, რომლებიც ლობირებდა სოფელ ორბელს და იქ განთავსებას სამაზრო ცენტრის. საბოლოოდ მაინც იმ ჯგუფმა გაიმარჯვა, რომლებიც ცაგერზე დებდნენ ფსონს. ძირითადი არგუმენტი მათი იყო ის, რომ ძნელად მისადგომი იყო ლაილაში და სოფელ ღუსთან მოზღვავებული მეწყრების გამო პრაქტიკულად გზა თითქმის სულ ჩაკეტილი იყო. ლაილაშის კიდევ ერთი ღირსშესანიშნაობა ოქრონიშის წყარო. ნამდვილად მშურს ლაილაშელების რამე თუ სასმელ წყლად სწორედ ამას გამოიყენებენ. ამის გარდა აქედან გაედინება მილი, რომელიც ქალაქს ამარაგებს წყლით. ყოველ ნაბიჯზე წყაროა, რომ მგზავრი გაახაროსა და მწყურვალს მოაგონებენ უკვდავებისა წყაროსა. ეს არის ლექსი, რომელიც აკაკიმ დაწერა რაჭა-ლეჩხუმში მოგზაურობის დროს და უშუალოდ ამ წყაროს ცალკე მიუძღვნა ლექსი. აქ გამოდის საარაკო ძლიერ სუფთა ცივი წყარო, ამის ბადალს ვერსად ნახავ ქვეყანა რომ მოიარო. მახსენდება ამაზე ამაშუკელის დოკუმენტური ფილმი. სულ მაინტერესებს ხოლმე, რამდენი ადამიანი იყო გადამღებ ჯგუფში იმ დროს და რა ტექნიკით იღებდნენ. რაც შეეხება გადაღებებს, ლაილაში კიდევ იმით არის ცნობილი, რომ აქ არის გადაღებული მე, ბებია ილიკო და ილარიონის თითქმის 30%. პირველი სასწავლებელი ლეჩხუმის ტერიტორიაზე სწორედ სოფელ ლაილაშში გაიხსნა. ეს იყო, თუ არ ვცდები, 1872 წელს. თავიდან ორკლასიანი იყო ეს სკოლა. ლაილაში თვითონ სიტყვის ეტიმოლოგია არსებობს ორნაირი ვერსია. ერთი ვერსიით ლაილა ძველ ქართულად ღამეს ნიშნავს და როგორც ღამეში, რაც ესე იგი მშვენიერების ეპითეტად შეიძლება აღვიქვათ, ან არის კიდევ მეორე ვერსია, ლაილა ასეთი მწვერვალია სვანეთში, მაგრამ მათი კავშირი ერთმანეთთან დამტკიცებული არ არის. მდინარე ლაჯანურას ხეობა. კანიონი კირქულ-ცარცული წარმოშობის. თუ კარგად დავაკვირდებით, კლდეს ნათლად ჩანს სხვადასხვა გეოლოგიური შრეები. მალე რაჭაში შევალთ. რომ არც რაჭველებს ვაწყენინო და არც ლეჩხუმლებს, ზედ საზღვარზედ მივირთმევ ხევსურულს თქვენის ნებართვით. რაჭა ჩემო სიყვარულო, ლეჩხუმიდან რაჭაში მიმავალთ, პირველი სოფელი, რომელიც შეგხვდებათ, ეს არის ჭრებალო. ჭრებალო თემის ცენტრი. შემავალი სოფლები გენდუში, ზედა ჟეშხა და ქვედა ჟეშხა. ზღვის დონიდან არის 530 მეტრზე და ბოლო აღწერით, რომელიც 2002 წელს ჩატარდა, ცხოვრობს 400-მდე ადამიანი. სოფელ ხვანჩკარის გარდა სწორედ ჭრებალოში იზრდება ყურძნის ისეთი უნიკალური ჯიშები, როგორიც არის ალექსანდროული, მუჯურეთული და თეთრა. ხვანჩკარაზე ლაპარაკით თავს აღარ შეგაწყენთ, რამე თუ პირველ გადაცემაში გვქონდა რაჭაზე ხვანჩკარაზე საუბარი და 1000 ჯერ გაგონილს ერთხელ გასინჯული სჯობიაო, სჯობს დალიოთ ხვანჩკარა. რაჭული სახალხო დღესასწაულებიდან მახსენდება ბოსლობა, ასეთი დღესასწაული არსებობდა საქონლის ბედობაზე. ზამთრის ერთ-ერთ კვირას უქმედ გამოაცხადებდნენ, მთელი კვირა არ მუშაობდნენ და აცხობდნენ ლობიანებს. შემდეგ იმ დათქმულ დღეს დააწყობდნენ ამ ლობიანის ნატეხს, სადაც ნიგოს ურევდნენ, თეფშზე დადებდნენ კვერცხს, ლორის ნაჭერს შევიდოდნენ ბოსელში, მოუსვავდნენ ქონს ძროხას და ეუბნებოდნენ ასეთი მსუქანი გაიზარდეო და ასე გამრავლდიო. კვერცხს იქვე ტოვებდნენ ბოსელში. რაჭის ტყის საფარიც განეკუთვნება ეგრეთ წოდებულ კოლხეთის გეოგრაფიულ-ბოტანიკურ ზონას. აქაც ძირითადად არის ნარევი წიწვოვანის და ფოთლოვანი ტყეების. წიწვოვანებიდან როგორც მთელ კავკასიონზე ნაძვი, სოჭი, ფიჭვი, ხოლო ფოთლოვანებიდან მუხა, წაბლი, რცხილა, იფნარი. მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ბოლო წლებში საგრძნობლად მოიკლო ტყის უკანონო ჭრამ და ბევრად კარგ მდგომარეობაშია გასულ წლებთან შედარებით რაჭის ფლორა. გარდა ტურისტული საკურორტო დანიშნულებისა, რაჭა მდიდარია ბუნებრივი წიაღისეულით. აქ მოიპოვება ვოლფრამი, რკინა, ოქრო, მაღალი ხარისხის ქვიშა, რომლისგანაც შესაძლებელია შუშის გამოდნობა, მოლიბდენი, მოსაპირკეთებელი მასალები, მარმარილო და ასე შემდეგ. მაგრამ განსაკუთრებით გამოვყოფდი რკინის წარმოებას. ფუნდამენტური ტრადიცია აქვს რაჭაში მეტალურგიას. მოსახლეობა ამ რკინის მადნებს ოდითგანვე ამუშავებდა, ერთ ხეობას სარკინეთიც კი ერქვა და ძალიან საინტერესო იერარქიად ყოფილან დაყოფილი, დანაწილებული იყო ფუნქციები. აი ახლა წაგიკითხავთ თუ რამდენი რგოლი იყო ჩაბმული ამ საქმიანობაში. რკინის კაცები, რომელიც თავიანთი საქმიანობის მიხედვით იყოფოდნენ. მაძიებელნი, ანუ რომლებიც აწარმოებდნენ საბადოს მიგნებას, ამომცნობნი, რომელიც მადნეულის ხარისხს და რკინად გამომავლობას ამოწმებდნენ მთხრელნი, რომელნიც საბადოდან მადნეულის გამოწველას აწარმოებდნენ, მზიდავნი, რომელთაც ევალებოდათ მადნეულის გადაზიდვა დანიშნულების ადგილას. ზიდვის განსახორციელებლად გამოყენებული იყო ზურგკიდებული, ცხენკიდებული, ჯორკიდებული, ხართმარხილი, ანუ ამას ზამთარში იყენებდნენ, ხარ-ურემი, ცხენ-ურემი. შემდეგ მოდიან უკვე კაზმავები, რომელთაც ევალებოდათ მადნის გაკაზმვა და მისი შემზადება დასაწურად. ხო გონიათ რომ მორჩა? არა, აქედან იწყება. დაკაზმულ რკინის მადნის დარიგება საწურ ბოვში, წურვის მსვლელობისას წესიერად წარმართვა. შემდეგ მოდის მბერავები, რომლებიც უსხდნენ საბერველს და უბერავდნენ განუწყვეტლივ. მეუროვენი, ანუ მჭედლები, რომლებიც ბოვიდან ამოღებულ დაწურულ რკინას ლუგვის დიდი ხის უროებით ბეგვდნენ ქვის ბრტყელ გრდემლზე. მენახშირეები, რომელთა უშუალო საქმეს წარმოადგენდა სხვადასხვა ჯიშის და ხის ნახშირის დაწვა. შემდეგ უკვე მჭედლები, ანუ კვერით ხურონი, რომელთა მიერ წარმოებდა ნაირნაირი სახის და დანიშნულების რკინის ხელადის გაჭედვა და ბოლო რგოლი. გამსაღებლები, ანუ ალბათ დღევანდელ ენაზე მათ sales მენეჯერები შეიძლება უწოდოთ, რომელთა უშუალო მოვალეობა იყო ნამატი ხელადის გასაღება და აღებული ნავაჭრისთვის ანგარიშგება. აი ასეთი ჩახლართული და რთული იერარქია ჰქონდათ რაჭველ მეტალურგებს. მეტალურგიის თემა რომ ამოვწუროთ, გავიხსენებდით ცნობილი მოგზაურის გიულდენშტედტის ჩანაწერებს, სადაც იგი იხსენებს, რომ ადგილობრივები ამტვრევენ წითელ რკინაქვას, რომლისგანაც სამმაგი გამოდნობის შემდეგ იღებენ რკინას, რისგანაც ამზადებენ ნამგლებს, ნაჯახებს, გუთნის სახნისებს, ჯაჭვებს, რომლებზეც კიდებდნენ ბუხარში ქვაბებს და სხვა რკინის ნაკეთობებს. აგრეთვე იგი იხსენებს ერთ დეტალს, იგი ადარებს ხალიბების ტექნოლოგიას ამას და ამბობს, რომ ურევენ შენადნობში შავ ფხვნილს. სავარაუდოდ მარგანეცზეა საუბარი. ამბროლაური. ყოველთვის სიამაყით ვიხსენებ ხოლმე რაჭველების მოგზაურობისადმი ლტოლვას. ამას ალბათ განაპირობებდა ის, რომ ისინი იძულებული იყვნენ გადაადგილებულიყვნენ, რამე თუ მიწა არ აძლევდათ საშუალებას ერთ ადგილზე დაფუძნებულიყვნენ და მოეყვანათ სარჩო საბადებელი, ალბათ ამან განაპირობა გარკვეული პროფესიული უნარჩვევების ჩამოყალიბება. და რაღაც გარკვეული კასტა ჩამოყალიბდა და არის ასეთი სტერეოტიპი, რომ რაჭველები არიან ძალიან კარგი დურგლები, მცხობელები. თითქმის ყველა რესტორანში შეფ-მზარეულის პოზიცია მათ აქვთ, მოჭიდავეები. როგორც ვთქვი, ალბათ სწორედ ეს განაპირობებდა მათი პროფესიული զნეჩვეულებების ჩამოყალიბებას. სასტუმრო სილოვანი, ქალაქ ამბროლაურის ცენტრი, ორიენტირად შეგიძლია აიღოთ პოლიცია და წინ შადრევანი. სასტუმროში არის 20 ნომერი საკონფერენციო დარბაზი, უგემრიელესი სამზარეულო და რაც მთავარია, დაგიგეგმავენ ნებისმიერ ტურებს რაჭის მთელი მიმართულებით. რაჭველების მიგრაცია სხვადასხვა რაიონებში სპონტანური ხასიათი ქონდა. როგორც ვთქვი, ამას განაპირობებდა მიწის სიმცირე ან მისი არქონა. ხშირად უბრალოდ მიდიოდნენ, დაუგეგმავად და ხშირად შეთანხმდებოდა ხოლმე რამდენიმე გვარი და ხდებოდა მიზანმიმართული ჩასახლება. შემდეგ ამ ჩასახლების შედეგად უკვე ფორმირდებოდა სოფლები. მაგალითად ასეთი სოფლებია: ქვაბისხევი ბორჯომის მუნიციპალიტეტში, ტყარშეთი ყაზბეგის მუნიციპალიტეტი, ოდიში სოხუმის მუნიციპალიტეტი, ახაშანი ახმეტის მუნიციპალიტეტი და მაისურაძეები თელავის მუნიციპალიტეტი. ჩვენი მასპინძელია კაფე ინოლა, მოსაშვილის ნომერი 13. და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ამბროლაურის მკვიდრი კოლორიტული პიროვნება ბატონი ტარიელ ბაკურაძე. უღრმესი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენი დღევანდელი გადაცემა რაჭა-ლეჩხუმს მიუძღვენით, როგორც იცით და გზა რაჭიდან ლეჩხუმამდე. მე პირადად პირველად გავიარე ეს მონაკვეთი ცაგერიდან რაჭამდე. ლაილაში გავჩერდით და შემდეგ შემოვედით რაჭაში. აი ამ მონაკვეთზე რამე თუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ. პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელსაც. საკმაოდ კარგი სიამოვნება მიგიღია, მინდა გითხრა, კარგ ადგილებზე ბრძანდებოდი და რა შეიძლება გითხრა, ალბათ ის, რომ ყველაფერი ის რაც შენ ნახე არის უნიკალური თავის მხრივ და ალბათ ყველა ქართველმა რამე დროს უნდა ნახოს და უნდა ჩაწვდეს და უნდა ხელი შეეხოს. აი მარშრუტი არის ნაკლებად ცნობილი. რაჭაში ცალკე ბევრია ნამყოფი, ბევრი ლეჩხუმში, მაგრამ აი ლეჩხუმიდან რაჭაში ეს თავისთავად რო გადმოდიხარ უკვე რაჭაში უკვე სხვა სამყაროა, იქედან გადადიხარ სხვა სამყაროა და ეს უღელტეხილი მართლა კარიბჭესავით არის და ნუ ლაილაში ალბათ იცით რა თქვენც რომ საკმაოდ საინტერესო სოფელია, საკმაოდ მულტიკულტურული ებრაელები, სომხები, ქართველები, ბერძნები, კი ბატონო და უძველესი ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-14, მე-15 საუკუნეების განძია იქ აღმოჩენილი, რაც მეტყველებს, რომ სპილენძის, მეტალის, მე თვითონ რკინის დამუშავება მიმდინარეობდა რაღაც დონეზე და ხალხი ცხოვრობდა უკვე ჩამოყალიბებული, რომელსაც შეეძლო უკვე თამამად ალბათ გარემოსთან ურთიერთობა, ნადირობა, რეწვა და ეს ყველაფერი ბევრ რამეზე მეტყველებს თვითონ მაგ რეგიონის ალბათ ათვისებულობაზე, ხალხის მიერ დასაქმება იყო და არის ესეთი ფაქტია, ცნობილი ფაქტია, რომ ეს განძი ინახება რუსეთის ერთ-ერთ ცნობილ მუზეუმში კიდევაც და მეცნიერები მუშაობდნენ თვითონ ამ სოფლის წარმომავლობაზე და აკაკის მოგზაურობაც ალბათ განპირობებული იყო. ბოლო კადრები სწორედ სოფელ ლაილაშია, ვერცხლის ტროსს ჩუქნიან. აჩუქეს, კი, ეგეც ცნობილი ფაქტია და ნუ მგოსანს დახვდნენ, როგორც შეეფერებოდა თვითონ მგოსანსაც და ალბათ ის ხალხიც ვინც ხვდებოდა შესაფერისი ხალხი, რა თქმა უნდა, მოიძებნებოდა იმ დროინდელ საქართველოში და მაღალ კულტურაზე მეტყველებს, რომ პატივცემული გაუშვეს, ესე ვთქვათ, ცნობილი მგოსანი საქართველოს. ლაილაშის შემდეგ მერე უღელტეხილია და პირველი სოფელი რაც გვხვდება, ეს არის ჭრებალო. ჭრებალო ძალიან საინტერესო, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო სოფელია პირველ რიგში, დიდი სოფელია და დღეს ეხა რაჭაში ძალიან მიგრაციული პროცესები მიმდინარეობს და ყოველ შემთხვევაში მაინც ინარჩუნებს ეს სოფელი თვითყობადობას და ხალხის და ცხოვრების მოსახლეობის თვალსაზრისით საკმაო რაოდენობით ცხოვრობს და ალბათ იმით არის განპირობებული, რომ ვაზის კულტურა და მასული ცნობილი ღვინის ქარხანაა და რა თქმა უნდა მევენახეები არიან, შრომელი ხალხია და თავის სოფლის პატრიოტი ხალხია და საკმაოდ კარგად უძღვებიან იმ მეურნეობას, იმ შიშველი ხელებით ყოველგვარი რაღაც თანამედროვე ტექნოლოგიები, რა თქმა უნდა, შემოდის ნელ-ნელა, მაგრამ მაინც მიწაზე მიჩვეული ხალხია და ამ ვაზთან ურთიერთობაში. მიგრაცია ახსენეთ და რამ განაპირობა თქვენი აზრით, იმიტომ რომ რაჭაში საკმაოდ მაღალია ეს მაჩვენებელი ოდითგანვე. ძალიან ძნელია ეხა ზუსტად. კიო მაგის ახსნა, რომ რატოა ეხა ეს მიგრაციული პროცესები. ფაქტია, რომ ოდითგან რაჭველი კაცი დადიოდა, ისიც იცი, რომ ცნობილი ხელოსნები იყვნენ რაჭველები, ხის ხელობას რაც შეეხება, ხაბაზები, მზარეულები და ესე ერქვა ადრე, რომ საშოვარს ეძახდნენ და მიდიოდნენ რაღაც პერიოდით და რა თქმა უნდა ყოველთვის ბრუნდებოდნენ თავიანთ ოჯახებში. ფაქტია, რომ ალბათ ამ გლობალიზაცია დავარქვათ, თუნდაც თანამედროვე ტერმინი რო ვიხმაროთ, უკვე კომუნიკაცია რო გაიოლდა ქალაქს და მანქანაც შემოვიდა მერე, ალბათ უფრო და უფრო ჩასახლდნენ რა, მაგრამ ბოლო პერიოდმა კიდე საბოლოოდ ისი დუხჭირემ და ყოველგვარი კომუნიკაციის არარსებობამ უკვე მე-20 საუკუნის ბოლოს რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ალბათ ქალაქში ცხოვრება უფრო მშრომელ კაცს და მოხელეს და ხელოსანს უფრო თამამად შეეძლო ოჯახის რჩენა და საშოვარზე ყოფნა კი აღარ ერქვა უკვე. ერქვა რომ თავი გაეტანა და სამსახურში ევლო და დასახლდნენ ქალაქში, წამოვიდნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პატრიოტული განწყობები აქვთ რაჭველებს იმ დონეზე, რომ რაღაც აღდგომებზე მაინც ბრუნდებიან, რაღაცა დროს მაინც ივსება დღესასწაულებზე მაინც უბრუნდებიან ფესვებს. უბრალოდ გულდასაწყვეტია, რომ ის უფროსი თაობა ნელ-ნელა მიდის ამ ქვეყნიდან და უკვე აი ცარიელი სახლები რო ხვდება ადამიანს, უკვე აი ახალგაზრდებს უჭირთ და მინდა რომ ვთხოვო და მივმართო, რომ თამამად იარონ იმ დაკეტილ ხის სახლებში და ხანდახან არ დაკარგონ ძირი და ფესვი. პატარა დისკომფორტსაც გაუძლონ და შექმნან რაღაც იცვალონ, მაგრამ ფესვი არ დაკარგონ. და აი ეს პროფესიების ჩამონათვალი ალბათ სწორედ ამ მოგზაურობებმა განაპირობა, ამ ეგრეთ წოდებულ საშოვარზე წასვლამ. იქ იმ თავიდან იყო მიწის სიმცირე, ალბათ ეს განაპირობებდა მათ წასვლას სხვა რაიონებში სამუშაოდ და მერე უკვე ჩამოყალიბდნენ აი ამ პროფესიონალებად. რამდენიმე ერთი ოთხი ის ვახსენეთ, რაც ახასიათებთ რაჭველებს, ანუ ხაბაზები, ხის დურგლები, მოჭიდავეებიც საკმაოდ მოჭიდავეები, ეგ უკვე პროფესია გახდა და მაშინ ალბათ ხალხის დასანახად რაღაცა შეიძლება ნიძლავზეც ჭიდაობდნენ და რაღაც არის ესეთი ისინი საკმაოდ ძლიერი ხალხია და ალბათ დინჯია და ამ სიდინჯეში მერე ჭეშმარიტება ებადებათ რა და ყოველ შემთხვევაში ეს პროფესიები აი ეს არაკი საიდან მოდის მათ სიდინჯესთან დაკავშირებით? მე ვისთანაც მქონია შეხება პირიქით ვერცხლის წყალივით მოუსვენარი ხალხია. ხო რა არ ვიცი, არის ესეთი ხალხი მართლა მეც თუ მკითხავ ეხა ძალიან მაინდა-მაინც ნელები და ის არ არის, მაგრამ ფაქტია რომ ერთად რო იყრიან თავს, ისეთი საუბარია, ისეთი მიდგომებია, ისეთი ხუმრობაა თუნდაც და ენამოსწრებული ხალხია, რომ სიდინჯეზე მეტად სხვა რამე იფიქრო, მაგრამ მეორე მხრივ რო შეხედო, ისე დინჯად მიყვებიან და ისე დინჯად ერთი თქვან შეიძლება, მაგრამ გული გაუპონ. ანუ აქვს არსებობის უფლება ამ მოსაზრებასაც, რომ დინჯები არიან. რაღაც გარემო პირობებით და მედიდური მთებისა და ჰაერის და წყლის შესანიშნავმა ნაზავმა გამოიწვია ამ რაჭველი ხალხის დარბაისლობა და გაიკაცობაც, ესე ვთქვათ რა. გარდა საკურორტო პოტენციალისა, რაჭას რა პოტენციალი აქვს თქვენი აზრით? ბევრი პოტენციალი აქვს რა. პირველ რიგში რაჭას პოტენციალი იმისი აქვს, რომ აი მარტო რაც რაჭველები ეხა მიგრაციაში იმყოფებიან, იმგენმა რომ იმ ხალხმა რომ თავის ოჯახებს მიხედონ და ხანდახან მაინც ჩამოვიდნენ ამისთვის, რა თქმა უნდა, საერთო ეკონომიური სიტუაცია უნდა აძლევდეთ მაგის საშუალებას, უკვე ტურისტზე გათვლაც უკვე გაჭირდება იმ პატარა კუთხისთვის, იმდენი რაჭველია წამოსული და ქალაქად და არ ვიცი ხა ამერიკას იმ ფილმშია კოლუმბს რო დახვდებიან იქ რო ჩავლენ, მაგრამ მე მგონი ხა ამერიკაშიც ბევრი არიან და აფრიკაშიც და ავსტრალიაშიც დარწმუნებული ვარ და ყველა დარგი შეიძლება განვავითაროთ რა, იგივე ძალიან გული მწყდება რომ დღეს ძალიან ცოტა შეიძლება თითზე ჩამოსათვლელი იყოს იგივე დურგალი კვალიფიციური, იგივე მზარეული. ნებისმიერ შემთხვევაში ხელსაქმე, რასაც ქვია კაცის საქმე, ყველაფერი გამოსდით რაჭველებს. არის შესანიშნავი რესურსი მაგისთვის, თუნდაც ის ხე-ტყე არის მადნებია, რავი, უამრავი რაღაც ის არის რა, შეუსწავლელი თუ შესწავლილი მადანი, მარაგი რაჭაში, რომელსაც ალბათ რაღაც პრაგმატული გათვლა უნდა, რაღაც ზომიერი პოლიტიკა უნდა იმისკენ, რომ მივიდეს, თორე ეხლა დღეს რო ჩვენ სადღაც კავკასიონის ქედზე კარიერები გავხსნათ და ოქროს და იმ ფერადი ლითონების მოპოვება დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ეს ერთ დღეში და ორ დღეში არ გამოვა, მაგრამ ნაბიჯ-ნაბიჯ თუნდაც იმ ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებით, ცხოვრების დონის ამაღლებით, ხელმისაწვდომობით უკვე იგივე ნებისმიერ აი თანამედროვე პროცესებთან და ტექნოლოგიებთან თავისთავად განვითარდება მერე რაჭაც და ყველა დარგი წამოიწევს. ამისთვის უნდა შევაჩეროთ პირველ რიგში მიგრაცია, შრომის უნარიანი ახალგაზრდობა, ეს მაგარი ბიჭები, რომელიც იქ არიან ეხლა და არ უნდა გაიქცენ, არ უნდა წავიდნენ რაჭიდან, არ უნდა რაღაც გადაუხვიონ იმ ჯანმრთელი ცხოვრების წესს, რასაც რაღაც ელემენტარული პირობები უნდა შეიქმნას მათთვის, რომ არ ქონდეთ სურვილი გასვლის, ან დაბრუნების სურვილი. თუნდაც აი ძალიან რო ვაკვირდები, ძალიან ბევრი გაუთხოვარი და უცოლო ახალგაზრდა დადის რა, კომპლექსი დავარქვათ თუ რაღაცის შიში ვერ ბედავს ეს ხალხი. იყო ნუ ცხოვრებიდან გამომდინარეა და იყო ადრე ტექნიკუმი იყო რაჭაში, პროფტექნიკუმი იყო, საიდან საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოდიოდა და უამრავი შერეული ოჯახია, გამიგე მაგ დროიდან, რომ აი მიმოსვლის დროს და ესე რაღაც ამ კუთხის ახალი სისხლი ჭირდება მეტი უნდა რა, რომ გამბედაობა ჭირდება იგივე იმ კომპლექსებზე გადაბიჯება, რაც ამ ცუდმა 90-იანმა წლებმა ალბათ დატოვა მაინც და დღითი დღე უკეთესი და უფრო წყალასი ხდება, მაგრამ მაინც მთავარია ეს ახალგაზრდების იმ ხანში შესული, რა თქმა უნდა, იმგენმა რა დააშავა, იმათაც ღირსეული ცხოვრება უნდა და სიბერე, მაგრამ ეს შრომის უნარიანი ახალგაზრდები ალბათ უნდა როგორღაც სახელმწიფომ უნდა იზრუნოს, რომ დარჩენ და ეხლა საზღვრების გახსნა, ვიზები კარგია, მაგრამ ისე მეშინია, შეიძლება ერთი კაცი აღარ დარჩეს, რომ ყველა წავიდეს და გითხარი, ხელიდან ყველაფერი გამოსდის ამ ხალხს და ეგეთი ყველას უნდა მერე და არავინ აღარ შეელევა, რომ გაიცნობს ახლოს რაჭველ კაცს. მოდი დაუბრუნდეთ ჩვენი გადაცემის თემას, მოგზაურობას. რაჭველები, როგორც ვთქვი, ცნობილი მოგზაურები არიან. თქვენი მოგზაურობები მინდა გავიხსენო. მოგზაურობით მართლა ბევრი მიმოგზაურია და ბევრ ადგილას ვყოფილვარ, მაგრამ გეფიცები, არ ვიცი რატო ხდება ახლა, მე არც ვინმეზე მეტად პატრიოტულად არ გამოვჩნდები და ვერ ავიღებ ჩემ თავზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი რაც აი ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს და ვერ გააკეთო, არ არის რა დედამიწის ზურგზე, მე სადაც ყოფილვარ ყოველ შემთხვევაში, ნუ რა თქმა უნდა განსაკუთრებული მოვლენები ყველგან არის, მაგრამ უნიკალურობის თვალსაზრისით ნებისმიერი მოგზაურობა თავისთავად საინტერესო და კარგია, მაგრამ იგივე მე მაინც დაუბრუნდები რაჭას, რომ იგივე სხვა მხრიდან რო შემოვიდეს აქ სტუმარი და მოგზაური, იგივეს ნახავს ალბათ რაც მე მინახავს უცხო ქვეყანაში და რომელ ქვეყანას მიამსგავსებდით რაჭას? ესე ზოგადად კონკრეტულად ვერ გეტყვით, მაგრამ არის ბევრი ადგილია იგივე რუსეთშიც, უკრაინაში, კარპატებში, შვეიცარია, ავსტრია, რაღაც ფრაგმენტულად ბევრ რაღაცაზე შეიძლება რა აიღო აქცენტი, მაგრამ ხო, აი ავსტრია, შვეიცარიაზე გამახსენდა, აი კურორტი შოვი სწორედ მაგ ბაზაზეა გაკეთებული, როგორც სავალალო მდგომარეობაშია, კი და მეც ეხლა ზუსტად თავს ვერ გამოვიდებ, მაგრამ ერთ დროს ერთ-ერთმა რევოლუციონერმა იდეით დაფუძნა, რომ იმოგზაურა ავსტრია, შვეიცარიაში, იქ უნახავს მსგავსი კურორტები და მაგის ანალოგი. კი, რომელიც ეხლა სავალალო დღეშია და ალბათ მართლა რაღაც გლობალური. პოლიტიკის შედეგად შეიძლება რომ საქართველოს დარჩეს და მანდ მე ჩემ ბავშვობაში მახსოვს ჩვენი მამების თაობიდან და შეიძლება უფრო ადრინდელი თაობიდან მოყოლილები და ის რომ არ უნდოდათ რომ რაღაც საკავშირო მნიშვნელობის კურორტი გამხდარიყო, რომ აი წაგვართმევენ მერე ასე იქნება, ისე იქნება რუსეთი, იქ, იმიტომ რომ მარგალიტია რა თავისთავად, მაინც ეხლა კი რაღაც პრობლემები გვაქვს ეხლა ტერიტორიული თვალსაზრისით. ანუ რაჭველები ოდითგან გამოირჩეოდნენ ტოლერანტობით, იგივე ეს ებრაელების ებრაელები, ოსები 150 წელზე მეტია უკვე რო დგას და ევროპაში ითვლება უძველეს ებრაულ სინაგოგად ეს სინაგოგა და ძალიან დიდი ინტერესია ებრაელების მხრიდანაც, რომ შენარჩუნებული იყოს, მოვლილი იყოს და უფრო მეტი ტურისტის მოზიდვის თვალსაზრისით ბერშევაში, ქალაქი ბერშევა ისრაელში ნამყოფი ვართ, იქ მერიის შენობაში დევს მაგ სინაგოგის მაკეტი, რომელიც თავის დროზე ერთ-ერთმა ცნობილმა რაჭველმა აჩუქა ბერშევას მერს. და ამ მაკეტის სანახავად ტურები იმართება ჩამოსულ ტურისტებს, ხოლმე ტური აქვთ ერთ-ერთი სანახაობაა, შედიან და იმ მაკეტს ნახულობენ, ჩემი თვალით მაქვს ნანახი, რომელიც ლაივში რო ნახონ ონში გაცილებით მეტი შთამბეჭდავი იქნება დამერწმუნეთ რა. შესანიშნავი დასი იყო რაჭაში, გიგა ჯაფარიძე ხელმძღვანელობდა რეჟისორი, რომელიც ცნობილი ერისთავი, რაჭის ერისთავი როსტომ 50-იან 60 წლებში ხდება, ხო? 60-იან წლების დასაწყისამდე, თითქმის 80-იან წლებამდე იფუნქციონირა ამ დასმა და სხვა რეჟისორებიც იყვნენ, რა თქმა უნდა. ცნობილი რაჭის ერისთავის როსტომ ერისთავი იყო ესეთი ერისთავი, ალბათ ყველა რაჭველმა იცის ამ სიუჟეტზეა პიესა სისხლის ცრემლები ერქვა და მე ახლა ჩვენი უბრალოდ თაობიდან ვიცი. ანშლაგებით გადიოდა რუსთაველის თეატრში რამოდენიმე დაგეგმილზე სამჯერ, ოთხჯერ მეტი ხნით ეს პიესა და დღესდღეობით არ ფუნქციონირებს დასი? არა, დღესდღეობით აღარ ფუნქციონირებს. არის რა თქმა უნდა ის კარგი ხალხი, რომლებიც ენთუზიაზმით დღემდე მოვიდნენ და დღეს შესანიშნავი შეინარჩუნეს რაღაც ტრადიციები, სანამ ცოცხლები არიან, ჯანმრთელად არიან, კიდე რაღაცაზე მიბმა შეიძლება. შესანიშნავი სამხატვრო ფოლკლორული ანსამბლი, ხალხური სიმღერების ანსამბლია შესანიშნავი საგალობელი, რომელიც კი ნამდვილად აღსანიშნავია, რომ იმ ენთუზიაზმიდან რაღაც მთავრობის ხელშეწყობაც აქვთ, ეხლა ხელფასი აქვთ, ასე თუ ისე ფორმა, ჯოხა. მაგრამ მეტია საჭირო, როგორც იქ ახალგაზრდები რომ მღერიან იმას რაღაც აი ოჯახის რჩენაც უნდა, ხო, ან სამსახური უნდა ქონდეს და მოყვარულის დონეზე მერე იმღერებს და მოგვანიჭებს სიამოვნებას, ან თავისი ლამაზი ხმით უნდა შეძლოს და უნდა იცხოვროს ღირსეულად. დავიტოვოთ ამის იმედი და ასეთ იმედიან ტალღაზე დავემშვიდობოთ ტელემაყურებელს. მომავალ შეხვედრამდე, კარგად. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.